ქართულ-აფხაზურ კონფლიქტში რა იყო ისეთი, სადაც აფხაზური პრეტენზიები მართალია, სადაც ქართული პრეტენზიები მართალია ფიზიკურად და რა არის ის, რაც სისტემამ დაგმართა ორივეს? ეს ჩვენი ერთ დღეს აფხაზი ერთ პიროვნულად ქართველების დაუკითხავად გვეუბნება. თქვენ ვინ გეკითხებათ? მე მინდა ცალკე საქართველოდან გამოყოფა. გვაყვედრიან თქვენ ქართულ სკოლაში გვასწავლეთ, გვაიძულეთ ქართულ სკოლაში სწავლა. და ვაიძულეთ თუ არ ვაიძულეთ? გადაიყვანეს დამწერლობა ქართულ დამწერლობას. ანუ აფხაზური სიტყვები უნდა დაწერილიყო ქართული ასოებით. ქართული ასოებით. ისინი იტანდნენ რუსულ აფხაზურ ასე ვთქვათ სიმბიოზს და ქართულის წინააღმდეგ წამოვიდნენ. რატომ მოხდა იცით? გარუსდა ეს ხალხი. აი ამ პერიოდში რა ხდება, მაგალითად აფხაზებმა მეგრული იციან, მეგრულთან რა დამოკიდებულება არსებობს? ლიხნის თავყრილობა 18 მარტის. ლიხნის ყველაფერი დაანგრია. ყველაფერი დაანგრია ლიხნის თავყრილობა. ორი ჯარისკაცი საბჭოთა კავშირის შინაგანი ჯარის მოკლეს აფხაზებმა. ამას მე რა მტკიცება უნდა, ვინა აქ ამრევი? ჩვენ ვიბძვით დამოუკიდებლობის, ესენი არ მოყვებიან. არ გამოინახა აფხაზებში ის, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობას აღიარებდა. აი 9 აპრილი აფხაზების შემოქმედება, ჩვენი სეპარატისტების საპასუხო რეაქცია 9 აპრილი.